პირველ რიგში ხო გეგმას ეკადოთ ჩემსაც წარვადგენ. შემდეგ ვისაუბრებ როგორც უკვე მიმოწერაში ვახსენე პარიზში ჩატარდა ყოველწლის ტარდება ხოლმე ეს big data კონფერენცია ძალიან დიდი კონფერენცია და data days პარიზში ესეთი როგორც წესი არის ხოლმე ძალიან ესეთი პომპეზური გამოფენები და ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებ ძალიან მოკლედ. შემდეგ რა თქმა უნდა ვისაუბრებ მთლიანად პროცესზე, რა პროცესი არსებობს, რა პროცესს გადის მონაცემები სანამ ძალიან ლამაზ დეშბორდებზე გადავალთ და სანამ ძალიან ლამაზ მონაცემთა გრაფიკულ ანალიზს გავაკეთებთ, უბრალოდ ვაჩვენებთ. და რა თქმა უნდა, data cleaning-ზე, ანუ მონაცემების გასუფთავებაზე, ვისაუბრებ რა სარგებელი აქვს ამ მონაცემების გასუფთავებას და ასევე ნაბიჯებზე შემდეგ რამდენიმე კოდს გაჩვენებთ და როგორც შეგპირდით, ადვილი იქნება, მოკლედ ძალიან დეტალურად რა კოდები, ბევრი კოდები არ შემირჩევია, რა კოდებსაც გაჩვენებთ, ისინი იქნება ძალიან მარტივი. მოკლედ მე ვარ რაკა თამაძე. მას ეკონომიკის მინისტრის ხარზე მაგისტრი და ვენგეთ საფრანგეთში და საფრანგეთში მაგისტრატურაზე ვისწავლის არის ეკონომიკური ანალიზი პოლიტიკა. რაც ახლა სამუშაო გამოცდილებას როცა ესეთი კომპანია იყო საქართველოში, თბილისში, გერმანული მენეჯმენტი ყავდა და ვიყავი შეფასების ოფიცერი, სხვადასხვა პროექტში მონაწილეობდი, სხვადასხვა პროგრამების შეფასებებში. შემდეგ University Research Co. ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია, კვლევითი ორგანიზაცია. ისინი მუშაობდნენ USAID-ის პროექტზე და მათ შეგუერთდი, როგორც მაგ პერიოდში უკვე მათემატიკის მაგისტრი ვიყავი. ამის შემდეგ Liberty Bank-ში მუშაობდი 2 წლის განმავლობაში, ვიყავი პროდუქტების განვითარების დეპარტამენტში და ამჟამად მუშაობ Group La Poste საფრანგეთში. რომ მე მუშაობ ინდუსტრიულ ნაწილში, ამ კომპანიის ინდუსტრიულ ნაწილში და ძირითადად მუშაობ პროცესების ოპტიმიზაციაზე, ეს არის პროცესების ოპტიმიზაციის ამოცანებსაც ვისახავთ ხოლმე და შემდეგ ვაკეთებთ გადაჭრას და ამჟამად მუშაობ ფინანსური პროცესების ოპტიმიზაციაზე. ფინანსური პროცესების ოპტიმიზაცია არის თავიდან ბოლომდე გავიაროთ პროცესი, შემდეგ გავაკეთოთ ანალიზი თითოეული ეტაპის და თუ სადმე შეიძლება ოპტიმიზაცია გაკეთდეს, ან გაციფრულება რაიმე პროცესის, ან ავტომატიზება, ამის ამოცანებზე ვმუშაობთ და ვნერკავთ შემდეგ, ტესტავთ და ვნერკავთ შემდეგ. ეხლა რაც შეეხება პარიზის big data დღეებს, ეს იყო ხდება ესეთი ადგილია, ძალიან საინტერესო იყო, ყოველ წელს ტარდება ხოლმე სექტემბერში, წელსაც იყო სექტემბერში ორი დღის განმავლობაში. ცოტათი უცნაური იყო ის, რომ იმდენი ხალხი წინა წლებში, უფრო ბევრი ხალხი იყო, მე ამ წელს არ იყო ბევრი მონაწილე, იმიტომ რომ კოვიდის გამო ყველა სიკეთანი იღბები, იყო ძალიან ბევრი ეს ჰიდროალკოჰოლი და ძირითადად მონაწილეების ცდილობდნენ, რომ ონლაინ ჩართულიყო ხოლმე, მიმართ დიდმა ორგანიზაციებმა არ გამოაგზავნეს პრეზენტაციას, არ გამოაგზავნეს მონაწილეები. დიდი ორგანიზაციების როგორც IBM-ი, PwC და ასეთ მაგმა Microsoft-ი მაგის გარდა საინტერესო იყო ის, რომ არის წინა წლებში უფრო ამდენი, კი, ყოფის იყო ხოლმე ძალიან ბევრი გამოფენები, მაგრამ წინა წლებთან შედარებით საინტერესო ჯობია შეხედოთ ხოლმე.
ხმართმის შეზობა ვერება. Aha, ეხლა გესმით ჩემი? Შეიძლება მიკროფონის ბრალი იყო. Ეხლა თუ ხარდება მაშინ მიკროფონდა. კი, ხაროზე ქონდა. Არა, უშავს გამოსწორდა. Ну, ისმოდა, მაგრამ რაღაც ინტერნეტის ხაროსი ფიქრებდა ალბათ ვინმე იმისათვის კონტა რაღაც ცოტა. Მაგრამ არა, უშავს გასწორდა მოკლედ. Არ ვაღალავთ. Ეს საფრანგეთში მოიცდა მაინც კარგი ინტერნეტი არ გვაქვს, ამიტომ ხო, მოკლედ გავაგრძელებ ამ დეტალებთან დაკავშირებით. Სულ იყო ძირითადი საკითხები, რომლებიც იყო ძირითადად ყველა პრეზენტაცია მოწესრიგებულა, ყველა კომპანია, პატარა კომპანიები, კომპანიები, რომლებიც მუშაობენ დატა პროცესზე, ყველა კლიენტ მოსაზიდად ყოველთვის გთხოვმე ვიზუალიზაცია, ანუ ცდილობენ, რომ ვიზუალიზაციაზე გააკეთონ აქცენტი, ახლა წწება ხმადა არის ის. Ехла? А, არ ვიცი როგორ მოიქცე. Ехла უკეთეს ის, მაგრამ კამერა გამორთოთ შეიძლება რაღაც უფრო უკეთესად ისმოდეს. შეიძლება ეს. ნახოთ. Ехла? А, თუ კი უკეთესად ისმის, მე მგონი რომ უკეთესმის. აა, კარგი. კი ბატონო. აა, მაგრამ ამას უმაში მე მგონი ის გავთიშ. ეს ხედავთ თუ ვერ? ანა, პრეზენტაციას ხედავთ? Презентаციის გაზიარება ხო ჩემო. აა, პრეზენტაციის გაზიარების ხილაკი სადა აქვს? აა, წვანე ღილაკია ქვედა მხარეს. აა, უკაცრავად. ამ თვითონ წვანე ღილაკს აღგები, ვდგები მაგის მეორე. Да, надо дайყოს менюში. Мне гони ხო ხედავთ. კი, დაიწყო. Ანუ ჯერ არ ჩანს, მაგრამ ტვირთავს უკვე. აი, გამოჩნდა. კი. აა, კარგით. აა, მოკლედ, ძირითადად იყო მონაცემთა ვიზუალიზაციაზე, ძირითადად ეს პატარა კომპანიები, რომლებიც ცდილობენ, რომ ცოტათი გამორჩეულები იყვნენ, მუშაობენ მონაცემთა ვიზუალიზაციაზე, ასევე დიდი ყურადღება იყო გამახვილებული მონაცემთა არქიტექტურაზე, აა, და მონაცემთა გასუფთავებაზე. ამიტომ აქედანაც მქონდა ინსპირაცია, რომ მონაცემთა გასუფთავება საჭირო თემაა. Магис гарда ძალიან
ინფორმაცია ბაგათან მაგაც ალისებაში ასევე არის ზოგიერთი კომპანია რომლებიც მხოლოდ მუშაობს ან ფინანსებში ან ზოგიერთი მუშაობს მხოლოდ HR-ში მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ასევე ძალიან თვალშემოსახვედრი განსაკუთრებით ამ წელს იყო ის რომ უცხოური კომპანიებიც იყვნენ მაგალითად სამი ყაზახური ერთი ყაზახური კომპანია შემხვდა ბევრი იყო აღმოსავლეთ ევროპიდან და ეს ძალიან საინტერესო ტენდენცია იყო, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენთვისაც ჩვენი ჩვენი სპეციალისტებისთვისაც ეს საინტერესო ბაზარი იყოს, ანუ ევროპული ბაზარი ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება საინტერესო იყოს ჩვენი სპეციალისტებისთვის. Გარდა ამისა, მე აქ ლინკიც დავდე, სადაც შეგიძლიათ ნახოთ რამდენი გამოფენა იყო, სულიყო 250 გამოფენა, 200-მდე ვორკშოპი, 100 სპიკერი იყო, მაგრამ ზოგიერთი ერთვებოდა, როგორც გითხარით, დისტანციურად და 18,000 მონაწილეს ელოდნენ, მაგრამ ამდენი არ ექნებოდა ნამდვილად ორი დღის განმავლობაში, ძალიან ცოტა ხალხი იყო, თავისუფლად შეიძლებოდა მისულიყავი ყველა სტენდთან და ნაირები არის მოკლედ თან დისტანციასაც ისალდნენ თვითონ დარბაზებშიც ბევრი ხალხი არ იყო უკვე ცოტათი უცნაური იყო წელს ეხლა რაც შეეხება შემდეგი საკითხი ეხლა უკვე გადავალ საქმეზე და ამ ნაწილში უკვე ეხლა უკვე საინტერესო დაიწყება თუ კი რამე კითხვები გაქვთ I am a big data parist and the data days and the culture a bit მომწეროთ ან მონაწილეობა როგორ შეიძლება ლინკი ამ პროდუქტს მოგიგდეთ თუ კი იქნება და პროცედურებთან დაკავშირებით როგორ ეხმარებიან მონაწილეებს ან სასტუმროებთან თუ რამე შეღავათებს აძლევთ მაგრამ ლინკები შემიძლია გამოგიგზავნოთ და თარიღები როგორც წესი ღია არის ხოლმე დისტანციურადაც შეიძლება მონაწილეობა თვითონ პროგრამა კარგად აქვს ხოლმე ორგანიზებული თავისუფლად შეიძლება რამდენიმე კარგად თუ კარგად გააკეთებ ორგანიზებას თავისუფლად შეიძლება რამდენიმე კონფერენციას დაესწრო და უკვე საინტერესო არის ხოლმე. უფრო იმისთვის არის იქ ძირითადად დეტალებს რა თქმა უნდა არავინ დეტალებს ან ეს რაღაც ლექციების ხასიათი არ აქვს, მაგრამ ძირითადად იმას ემსახურება, რომ ზოგადად ბაზარზე რა ხდება და ზოგადად ამ სფეროში რა ხდება, ეს ამას გაეცნო. ამასთან დაკავშირებით ხათაჟავის ქონდა კითხვა ქეთევან ნოზაძეს, დასწრება ყოველას თუ შეუძლია ესეთი რაღაც მოიწერა და დაინტერესებდა მოკლედ დამატებითი დეტალები. კი, ყოველას შეუძლია მონაწილეობა. მე თუ როცა აი ამ ნოუთებს რო გამოგეგზავნით იმ ნოუთებშიც ჩავწერ ლინკები, უბრალოდ მიუთითებ ლინკებს, როგორ შეიძლება მოძებნოთ და შემდეგ როცა დარეგისტრირდებით ეს თავისუფალია, დასწრება თავისუფალია, დასწრება თავისუფალია და ძირითადად ზოგიერთი კონფერენცია არის ხოლმე, რომელიც ფასიან ბეიჯს მოითხოვს, მაგრამ ვორკშოპები თავისუფალია, ვორკშოპებზე დასწრება თავისუფალია. ძალიან კარგი, მადლობა. კარგი, ახლა მაშინ გავაგრძელებ და შევიცდები, რომ საინტერესო იყოს ჩვენი დღევანდელი პრეზენტაცია. მოკლედ, პროცესს, ну, data processing-თან დაკავშირებით, ეს მე ისე როგორ აღნიშნე, შევეცადე გამოკეთებია ის, რომ ველაზე დამწყებმა მონაწილემაც გაიგოს და თან არც ისე დამწყებაც არის. მოკლედ, თავის ანუ data processing-თან ანალიზის ჯაჭვს თუ გადავხედავთ, არის რამდენიმე ეტაპი, რომელსაც აუცილებლად პატივი უნდა უცეთ და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ რომელიმე ეტაპი მაინც გამოვტოვოთ. რა საკვირველია, არ არსებობს ერთი სწორი გზა, რომელიც იქნება ყველასთვის უნივერსალური, არ არსებობს ასეთი, მაგრამ დროთა განმავლობაში აუცილებლად პრაქტიკასთან ერთად თქვენ თვითონაც მიხვდებით, რომ თუ კი არ გაქვს რაიმე არჩეული რამდენიმე ძირითადი ეტაპი, მაინც შეუძლებელია სხვანაირად იმუშაო და პირველი ეტაპიდან ბოლო ეტაპამდე ისე გახვიდე, რომ ყოველთვის თავიდან დაწყებულივით, ყოველთვის ნულიდან დაწყებულივით გამოგადგეს, ყოველთვის ნულიდან დაწყებულივით იყოს. მოკლედ, ახლა რა ეტაპებსაც მე ვახსენებ, ესენი არის ძირითადი და დროთა განმავლობაში როგორც თქვი, ესენი რეკომენდირებულია, რომ ეს ეტაპები ყველაფერი გაიაროთ და დროთა განმავლობაში თქვენ თვითონაც მიხვდებით, როცა გამოცდილებას დააგროვებთ, რომ ამ რაღაც
პროცესის რაღაც პროცეს თუ არა ვიყოლა შეიძლება ახლა თუ კი ვიტყვით აი ამ პროცესინგთან დაკავშირებით ანუ მონაცემთა ანალიზთან დაკავშირებით პირველი ეტაპი აუცილებელია თუ კი თქვენ იქნებით კლიენტთან ან თუ კი თქვენ მუშაობთ რომელიმე ორგანიზაციაში ან თუ კი თქვენ იწყებთ მუშაობას რომელიმე პროექტზე პირველი რაც უნდა გააკეთოთ არის უნდა დასვათ სწორი კითხვები სწორი კითხვების დასმის არსებითობა იმით არის განპირობებული რომ ადამიანები რომლებიც მუშაობენ ანუ უბრალოდ მონაცემთა მეცნიერები მონაცემთა ანალისტები რომლებიც მუშაობენ ბიზნესის წარმომადგენლებთან ბიზნესის წარმომადგენლები მაინც და მაინც როგორ წესი ვერ ერკვევიან ხოლმე არათუ ტექნიკურ საკითხებში ვერ ერკვევიან როგორ შეიძლება გამოიყენონ თავიანთი მონაცემები ანუ რა კითხვები უნდა დაასვან ამ კითხვების დასმაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ დავეხმაროთ და ამის შემდეგ უნდა განსაზღვროთ ჩვენი დავსვათ სწორი კითხვები რა სურს ბიზნესს რა უნდა ბიზნესს რომ მიიღოს თავისი მონაცემებიდან ასევე უნდა აუცილებლად გავარკვიოთ რა მონაცემები აქვთ და ამის შემდეგ დავსვათ ამოცანები მათთან ერთად მათთან შეთანხმებით და ეს უნდა იყოს აუცილებლად უხრი თანამშრომლობის პროცესი. შემდეგ არის მეორე ეტაპი, რომელსაც აუცილებლად უნდა ვცეთ, ეს არის მონაცემთა მონაცემების შეგროვება. მონაცემების შეგროვებაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, გავიგოთ ჯერ თვითონ რა მონაცემები აქვთ და ამის შემდეგ კარგად შევაფასოთ ჩვენ ეს მონაცემები გვეყოფა თუ არა, საკმარისია თუ არა იმისთვის, რომ პასუხი გავცეთ იმ ამოცანებს, რომლებიც დავსახეთ. თუ კი ეს საკმარისი არ იქნება, აუცილებელია რომ ჩვენ ვიცოდეთ მონაცემთა უფასობაზები, ასეთი უფასობაზები საქართველოს მეგონი სტატისტიკის დეპარტამენტი აკეთებს, თუ საზღვარგარეთ ძალიან ბევრია. საფრანგეთში მაგალითად როგორც სტატისტიკის დეპარტამენტია, საქართველოს ასეთივეც არსებობს, ასევე არის ძალიან ბევრი კერძო კომპანია, რომლებიც აკეთებენ კვლევებს და თავიანთ ბაზებს ყიდიან ხოლმე. მოკლედ, თუ კი თქვენ აპირებთ რომ იმუშაოთ მონაცემთა მონაცემებთან, აუცილებლად უნდა იცოდეთ მსგავსი კომპანიები. აუცილებლად უნდა იცოდეთ მსგავსი რესურსები, სად იდება სად იდება უფასო რესურსები, სად არის ფასიანი რესურსები? CRS-ის აქვს ღემ კი. კი. დიახ. და კი, ძალიან ბევრი რესურსი შეიძლება ნახოთ და მოკლედ, მაგრამ თუ კი ბიზნესთან გაქვთ საქმე, ბიზნესის დროს აუცილებელია რომ თქვენ ფასიან საქართველოში მაგალითად ბევრი არ არის мотиваციაც არ აქვს ალბათ რომ ბევრი მონაცემები შეაგროვონ და ეს ნედლი მონაცემები კონდეთ მაგრამ საფრანგეთში და დიდ ქვეყნებში საერთოდ ძალიან ბევრი ან ძალიან ბევრი ორგანიზაცია რომელიც უბრალოდ აკეთებს კვლევებს არა surveys უბრალოდ აკეთებენ კვლევებს იმისთვის რომ მონაცემები ქონდეთ, უბრალოდ ნედლი მონაცემები ქონდეთ და შემდეგ ამ ნედლ მონაცემებს ყიდიან, იმიტომ რომ აქ ბაზარიც უფრო დიდია. საქართველოში რეკომენდაციას გაძლევთ, რომ აი ამ ეტაპს ნუ გადაახტებით, აუცილებლად იყავით ინფორმირებული, უფრო თავისუფლად იმუშავებთ კლიენტებთან, უფრო თავისუფლად იმუშავებთ იქ სადაც მუშაობთ, როცა იქნებით ინფორმირებული სად არის რესურსი, სად არის წყაროები, საიდანაც შეიძლება მონაცემები მივიღოთ. ანუ პირველ რიგში თვითონ კლიენტს კითხეთ თუ აქვს ეს მონაცემები, მეორე რიგში სანამ დაიწყებთ შეგროვებაზე ფიქრს, აუცილებლად კარგად ინფორმირებული იყავით რა რესურსები არსებობს. მესამე ეს არის ჩვენი დღევანდელი ჭორაობის საკის თემა და მონაცემების გაწმენდა, რომელიც მოიცავს არა როგორ თქვა არა სუფთა მონაცემების ანუ არა საჭირო მონაცემების ჩვენი ბაზებიდან ამოღებას ანუ ბაზა როცა უკვე გვექნება როცა უკვე ეს ნედლი მონაცემები გვაქვს რა თქმა უნდა იქნება ისეთი მონაცემები რომლებიც არაფერში არ გვჭირდება რა თქმა უნდა იქნება ისეთი მონაცემები რომლებიც საერთოდ ნუ პირველი რიგში შეიძლება არაფერში გჭირდებოდეს, მეორე რიგში შეიძლება არა სწორი იყოს. ასევე ძალიან ბევრი გვექნება არა სრული მონაცემები,
ანუ მონაცემები, რომლებიც გვაკლია, საერთოდ არ არის არანაირი, არანაირი მონაცემი არ გვაქვს რაღაც ვექტორი არ გვაკლია. ერთი მონაცემები, რომელსაც missing value ქართულ დარჩვისი, როგორ ქვია missing value. არა. Ну, моноцемების არ ქონა, ანუ მონოცემები რო არ გვაქვს საერთოდ. რა ესენი შეიძლება მოხდეს თვითონ არიფიქროთ, რომ ეს არის გამოტოვებული მონოცემები, ახლა სარეალი მონოცემები, გამოტოვებული მონოცემები შეიძლება იყოს თვითონ მონოცემთან შეგროვების დროსაც, როცა არ შეიყვანა გამოცემების შემყვანმა და ну, ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს. ესენიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. Და ასევე მზად იყავით, თუ კი თქვენ იმუშავებთ მონაცემთა ანალიზად, თუ კი თქვენ იმუშავებთ მონაცემთა ანალიზში, მზად იყავით იმისთვის, რომ მონაცემთა, აი რასაც ქვია მონაცემთა მეცნიერი, ეს ადამიანები 70% დროის 70% იხარჯება მონაცემების გაწმენდაზე. იმიტომ რომ თუ კი არ გაგვსოფთ მონაცემები, შეუძლებელია გადახვიდე იმ ძალიან ლამაზ პრეზენტაციებზე და ლამაზ დეშბორდებზე. და მონაცემთა ანალიტიკოსები აკეთებენ ბევრ აი იმ პრეზენტაციის ნაწილს, data visualizacias, მაგრამ მონაცემთა მეცნიერები, რომლებიც წერენ კოდებს, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა სტატისტიკურ პროგრამებში, ისინი 70% თავისი დროის ხარჯავენ მონაცემთა გაწმენდაზე. ამის შემდეგი ეტაპი არის შემდეგ მოდის მონაცემთა აღმოჩენა. ეს არის ეტაპი, როცა რომლის დროსაც რაღაც ჰიპოთეზების ჩამოყალიბება შეგვიძლია. ჩვენი მონაცემების გამოყენების ისეთი თავდაპირველი ანალიზი შეგვიძლია გავაკეთოთ, რაღაც ჰიპოთეზები შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ და ამის შემდეგ უკვე ვიმუშაოთ ამ ჰიპოთეზების დავალიდებაზე თუ პირიქით უარყოფაზე. ამის შემდეგი ეტაპი არის feature engineering, რომელსაც ქვია, რომელიც მოიცავს მნიშვნელოვანი ხასიათი და მნიშვნელოვანი ატრიბუტები დავინახოთ ჩვენს მონაცემებში. ყველაზე თვალშისაცემი, უფრო სწორად, აი ყველაზე თვალშისაცემი ატრიბუტები დავინახოთ ჩვენს და მონაცემებში, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე საინტერესო. Da ეს ამ ეტაპზე უკვე ჩვენ შეგვიძლია კლიენტთან ურთიერთობაც, ანუ კლიენტთან ურთიერთობაშიც ვახსენოთ, ან თუ ვისთანაც ვართ პასუხისმგებელი, ვისთანაც თანამშრომლობთ, ვახსენოთ მათთან რა მონაცემები, რა შეიძლება იყოს საინტერესო, რა შეიძლება მივიღოთ საინტერესო ჩვენი მონაცემებიდან. შემდეგი არის მეექვსე ეტაპი. ეს უკვე ანალიტიკოსების საქმეც არის და data scientist-ებთან ერთად, მონაცემთა მეცნიერებთან ერთად. ეს არის მოდელების შექმნა. რა მოდელი შეგვიძლია გავაკეთოთ, ამ მოდელების დატესტვა, თუ კარგად მუშაობს ეს მოდელები და ასევე აქ ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ძალიან დელიკატურია, კარგად იმუშავოთ ხოლმე კლიენტებთან ამასთან დაკავშირებით, რა წინასწარმეტყველება, ანუ რა რისი წინასწარმეტყველება შეგვიძლია ჩვენი მონაცემებით. მოკლედ, ფრთხილად იყავით ხოლმე ამ საკითხთან, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთი შეიძლება რა მონაცემების სხვადასხვა მონაცემები ერთმანეთთან დავაკავშიროთ ძალიან საინტერესოდ, შეიძლება ჩვენთვის საინტერესო იყოს, მაგრამ კლიენტისთვის არაფრის მომცემი იყოს და თანაც ეს ძალიან დელიკატურია და აქ ძალიან ყურადღებით იყავით. ყველა ეტაპი დელიკატურია, მაგრამ ეს ძალიან დელიკატურია, კლიენტს ვერ ეტყვით, რომ კარგად კლიენტს თუ ეტყვით, რომ ადამიანები, რომლებიც ყიდულობენ მეტ ბანანს არიან, ასევე ყიდულობენ მეტ სიგარეტს, ეს ცოტათი უცნაური იქნება. თუმცა შეიძლება ესეც მართალი იყოს. მოკლედ, ასეთი პროგნოზების დროს ფრთხილად უნდა ვიყოთ და აუცილებლად მჭიდროდ უნდა ვითანამშრომლოთ კლიენტთან. კლიენტში მე ვგულისხმობ, ვინც არის ბიზნესმენი და ვინც გვიკვეთავს ამ საქმეს. და ბოლო ეტაპი არის მონაცემთა ვიზუალიზაცია.
მონაცემთა ვიზუალიზაცია უკვე ნიშნავს გულისხმობს იმას, რომ მონაცემები უნდა იყოს კარგად გასაგები ვიზუალურად, ადვილად აღქმადი, თან და თანობით. Ich glaube, dass ich ძალიან ბევრი დეშბორდები აქვს. ამ დეშბორდები არის მაგალითად ყოველ წამიერად ხდება განახლება თითოეული პროცესის, ხო, მე მგონი ჯობია მაგალითად თქვა. Da უფრო საინტერესო იქნება. Მაგალითად, ეს არის ინდუსტრიული ნაწილი, სადაც ტესტების გაკეთება ხდება ფოსტა, თვითონ დიდ ფოსტაში, ანუ საფრანგეთის ფოსტაში. ფოსტის სამსახური, რასაც გულისხმობს, როგორ შემოდის ფოსტა, შემდეგ როგორ ხდება მისი სორტირება და ეს ადამიანები, რომლებიც იქ მუშაობენ, იმათვის გასაგები უნდა იყოს ეს დეშბორდი. ანუ მაგალითად შემოდის ძალიან დიდი მანქანა, ამ მანქანიდან გამოდის ავტომატურად ხდება ყველაფერი, ავტომატურად გამოდის განცალკევებელზე ეს ამანათები იქნება თუ წერილები და შემდეგ ავტომატურად ხდება სორტირება და თანამშრომლები, რასაც აკეთებენ, ადამიანები, რასაც აკეთებენ, ადამიანური რესურსი, რასაც აკეთებს, ერთადერთი არის, რომ დეშბორდებს უყურებენ და თუ კი რაიმე ანომალიას შენიშნავენ, ის იმდენად გასაგები უნდა იყოს ეს დეშბორდი ვიზუალურად, რომ თუ კი რაიმე ანომალიას შენიშნავენ, მაშინვე გამოჩნდეს, მაშინვე ვიზუალურად დასაცემი იყოს. Da amaze ეს რომ ადვილად აღქმადი იყოს, ამაზე ძალიან ბევრს მუშაობენ პროგრამისტები, რა თქმა უნდა, და მონაცემთა ანალიზის სპეციალისტები. Მოკლედ, თავდაპირველად არის კომუნიკაცია ყველაზე მნიშვნელოვანია, გამჭვირვალობა ყველაზე მნიშვნელოვანია. პირველი ეტაპი არის გავიგოთ, ვინც არის ჩვენი კლიენტი, რა სურს, შემდეგ მონაცემები აუცილებლად გქონდეს, საჭირო მონაცემები მოვიძიოთ, თუ კი აქვთ ძალიან კარგი, თუ კი არა აქვთ, აუცილებელია, რომ ჩვენ დავსვათ სწორი კითხვები და ჩვენ დავსახოთ, საიდან მოვიძიებთ ამ ამოცანებს. ანუ პირდაპირ არ შეუძლებელია, რომ შეგროვებაზე დავიწყოთ ფიქრი. აუცილებლად უნდა ჩვენ კარგად ინფორმირებული ვიყოთ, რა რესურსები არსებობს. იქნებ არსებობს უკვე მონაცემები. იქნებ არის კომპანიები, რომლებიც აგროვებენ ამ მონაცემებს. მოკლედ, ჯობია კარგად ინფორმირებული იყოთ. შემდეგი არის გაწმენდა. გაწმენდაზე თქვენ მზად იყავით, რომ ძალიან ბევრი კლიენტს აუცილებლად უნდა შეუთანხმდეთ, რომ ეს ამას თუ მიაქვს, როგორც ვთქვა, 70% სამუშაო დროის არის მონაცემთა გაწმენდა. შემდეგ არის აღმოჩენა, თუ რა შეიძლება ჩვენი მონაცემებიდან, რა შეიძლება ჩვენმა მონაცემებმა მოგცეს. ამის შემდეგ არის, რა თქმა უნდა, ტექნიკური სამუშაოები. ამის შემდეგ ტექნიკური სამუშაოები გულისხმობ იმას, რომ ჩვენ თვითონ მიუხვდეთ, რა მოდელები შეიძლება გამოვიყვანოთ ჩვენი მონაცემებიდან, შემდეგ ამ მოდელების დატესტვა და ბოლოს არის ვიზუალიზაცია, ნუ ბოლოს, რომელიც უკვე რაღაც ხელშესახები შედეგი გვაქვს ამ მონაცემებით. მოკლედ, ჩემი რჩევა იქნებოდა, თუ აი ამ ეტაპებს, როგორც გითხარით, ეს უნივერსალური არ არის, მაგრამ როგორც მინიმუმ ამას თუ აიღებთ და კარგად ყურადღებით გაყვებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მთელ ამ პროცესში, როცა პროექტზე მუშაობთ, მთელ ამ პროცესში აუცილებლად კარგად ითანამშრომლოთ კლიენტთან და ყოველთვის გააკეთოთ შესაბამისი გეგმა, მე გულისხმობ ვიზუალურად აჩვენოთ, რომ აი ახლა ჩვენ ვართ ამ ეტაპზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და რა ვიცი, ჩემი რეკომენდაცია იქნება, თუ კი აი ამ თვითონ ამ ეტაპებს აიღებთ და კლიენტს ეტყვით, რომ აი ახლა ჩვენ ვართ ამ ეტაპზე, აქედან პირდაპირ ამ ეტაპზე ვერ გადავალთ, ხომ გადავით ამ ეტაპზე და კლიენტთან შევაიქნა, რომ ესეთი ასე იმუშავოთ ხოლმე კლიენტებთან. ახლა რა შეეხება მონაცემთა გაწმენდა, როგორც გითხარით, ძალიან დელიკატურია, ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, თუ აი თქვენ შემდეგ, ანუ როცა კლიენტთან მუშაობთ, თქვენ როცა დატოვებთ კლიენტს, ან თუნდაც თუ თქვენს კომპანიაში მუშაობთ, თქვენ როცა დაასრულებთ მონაცემთა ანალიზ, მონაცემებზე მუშაობას, ეს მონაცემები უნდა იყოს იმდანად კარგად გასუფთავებული, რომ იმდანად სუფთა უნდა იყოს, რომ
როცა სხვა ადამიანი დაიწყეს ამ მონაცემზე მუშაობას, იმას არ უნდა შეექმნას პრობლემები. Და თანაც ასევე იცოდეთ, რომ სანამ გადახვალთ ამ მეშვიდე ეტაპზე, როცა რომელიც არის ვიზუალიზაცია, მანამდე ეს უფრო სწორად ეს ვიზუალიზაცია იქნება ისეთივე კარგი, როგორიც იყო თქვენი მონაცემები. Და მონაცემთა ხარისხს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Როგორც ესე რეალური მომენტები გამოიყურება მე ასე რომელიც ახლა ცოტათი უცნაურია და აქ იწერია რომ უნივერსიტეტის კურსებში რა მონაცემსაც გვაძლევენ ასე გამოიყურება ამ გზას გავსო მაგრამ როგორც წესი მონაცემები რომლებიც არის გასუფთავებული განსხვავებული ამ გზას რომელიც პატარაა და დიდი მონაცემ დიდი გზა რომელიც არის და რომელიც ცოტათი უცნაურად გამოიყურება ის არის ხოლმე რეალური მონაცემები და იმ რეალური მონაცემებიდან აქ რო გადავიდეთ ამას ძალიან დიდი ზავისხმა ჭირდება და არ უნდა დაგენანოთ ენერგია. ეხლა რა შეიძლება რა არის ეს მონაცემების გაწმენდა? ანუ მონაცემების გაწმენდაში ცხადია თავისთავად არის სხვადასხვა ეტაპები. მონაცემების გაწმენდა აქაც შეიძლება როგორც თვითონ მონაცემთა ანალიზში აქაც არ არსებობს რაიმე უნივერსალური პროცესი, ანუ რაიმე უნივერსალური ეტაპები, რა ერთი უნივერსალური გზა, მაგრამ როგორც მონაცემთა ასე აქ უნდა ვთქვით, რომ გამოცდილებასთან ერთად უნდა ავირჩიოთ რაღაც გზა, რომელიც ჩვენ მივხვდებით რომ მუშაობს. და ეს რეკომენდირებულზე მეტია თავდაპირველად დაიწყეთ, რა თქმა უნდა მე აქ მოგცემთ რაღაც ეტაპებს, რომლებიცაც ვერ ავწდებით. მაგრამ თქვენ შემდეგ გამოცდილებასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ თვითონაც შეინიშნოთ ხოლმე რა ისწავლეთ თითოეული გამოცდილებიდან და ესენი შემდეგ უკვე თქვენ თვითონ თქვენი საკუთარი მოდელი, თქვენი საკუთარი ეტაპები გქონდეთ, რომელსაც პატივი უნდათ, როცა მონაცემების გაწმენდას დაიწყებთ. ხო, მონაცემთა გაწმენდა ეს არის გავათავისუფლოთ ჩვენი მონაცემები არასწორი მონაცემებისგან, არასწორი მონაცემებისგან. ასევე ამოვიღოთ ორად შეყვანილი მონაცემები, რომლებიც დუბლიკატია, რომელიც ორ მაგად არის შეყვანილი. ასევე არის ხოლმე მონაცემები, რომლებიც ერთნაირი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ სხვადასხვანაირად არის შეყვანილი ჩვენს მონაცემთა ბაზაში. ამასაც ხდებოდა და გავკლავდეთ და როგორც გითხარით, შემირჩევა იქნება, რომ თითოეული გამოცდილებიდან რა გაკვეთილსაც ისწავლეთ ხოლმე, ეს ყველაფერი ჩაინიშნოთ და შემდეგ პროექტზე, ანუ შემდეგ მოგვიანებით პროექტზე უკვე ის ნასწავლი ამოცანები, ის უკაცრავად ის ნასწავლი გაკვეთილები აუცილებლად გაითვალისწინოთ ხოლმე. როგორც წესი, არასასურველი მონაცემები, როგორც წესი არასწორი მონაცემები, არასწორი მონაცემები სტრუქტურული შეცდომები შეიძლება იყოს კიდემ, სტრუქტურული შეცდომებში გულისხმება მაგალითად NA და not applicable or not applied, არის ხოლმე როგორც წესი ერთი და იგივე ნიშნულობა აქვს და შეიძლება ორივენაირად შეგვდეს. ამიტომ ესეც ასე მაგალითად ეს ამისი ამასთან გამკლავება მნიშვნელოვანია. ასევე ასევე მნიშვნელოვანია მოკლედ რომ გიგაში მე მგონი ხედავთ ხო? კი, ახლა ჩანს. კარგი, მადლობა. ხო, ასევე მნიშვნელოვანია მონაცემ ამ ორ მაგათ შეყვანილი მონაცემები და არის თქმა საპირებდი. ხო, მონაცემები, რომლებიც გამოტოვებულია, გამოტოვებული მონაცემთან გამკლავებაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ
პრეზენტაციას, ძირითად ნაწილს. ყველაფერი რაც აქამდე ვახსენე იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Მაგრამ ახლა გადავდივარ უკვე ტექნიკურ ნაწილზე და ესეც იქნება როგორც გითხარით შევეცადე რომ გამეკეთებინა ისეთი რომ ყველასთვის გასაგები ყოფილიყო თანაც მელილისთან და მარიამთანაც ვახსენე რომ მე ართან ამჟამად არ მუშაობ არში ამჟამად არ მუშაობ მხოლოდ რამდენიმე თვის წინ ქონდა შეხება როცა ჩემო თანამშრომელმა ისინი ირჩარის დეპარტამენტში არიან და გთხოვა მონაცემების გასუფთავება ზუსტად გასუფთავებაზე იყო საქმე და მე რადგანაც გამოცდილება მქონდა არში მუშაობის მე ავიღე ჩემს თავზე რომ გავასწავლე და მოვიტანე რომლებიც ცოტათი კი შეცვლილია მაგრამ ეს მოცემები მოვიტანე რომლებიც მაშინ გამოგვიგზავნეს რა თქმა უნდა ბაზა ძალიან გამარტივებულია ის ძალიან დიდი ბაზა იყო, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მათთვის, ზუსტად ამას გაჩვენებთ, როგორც გითხარით, შევეცადე რომ მარტივად გამეკეთებინა, თუ კი რაიმე კითხვები გექნებათ, რა თქმა უნდა გიპასუხებთ, მე მეილიც მივუთით და ამ პრეზენტაციის ბოლოს და ასევე Google-ი თქვენი მეგობარია ყოველთვის სანამ რამეს გააკეთებთ ხოლმე, ცდილობთ და Google-ეთ და ყველაფერზე თუ არა, ნუ რამეზე იპოვეთ პასუხს. ახლა რაც შეეხება დღევანდელ თემებს, რაც შეიძლება რაც მე გადავწყვიტე რომ მომეტანა დღევანდელ პრეზენტაციაზე, ყველაზე დამწყებმაც რომ გაიგოს, პირველი ეს არის მაშინ რაც მე რა საკითხიც მქონდა, მე რა кейსიც მქონდა, ეს პირველი იყო თვითონ, როდესაც თანამშრომლებმა მიანდეს ეს საკითხი ჩვენმა კომპანიამ მიანდო ეს საკითხი გარე ორგანიზაციას, რომლებიც მონაცემებს აგროვებდნენ, მათ გადაწყვეტეს, რომ უბრალოდ როცა გამოაგზავნეს მონაცემები, ჩვენმა თანამშრომლებმა უკვე ჩვენი კომპანიის თანამშრომლებმა აღმოაჩინეს, რომ სათაურებში იყო ხარვეზები. Ну харвозები იყო ძალიან დიდი харвозები, იმიტომ რომ იმათი პროგრამა, მე მგონი იმათი პროგრამა, რომელსაც ხმარობდნენ, ის თვითონ სათაურებს ცოტა უცნაურად აღიქვამდა და ზოგ შემთხვევაში თანაც ფრანგულში გამოყენებულია იყენებენ აქცენტებს და ამ აქცენტებს ვერ აღიქვამდა და მოკლედ Excel-ში იყო რაღაც უცნაურ სიმბოლოებად გადმოტანილი. ასეთები შეიძლება გქონდეთ. ასევე შეიძლება, როდესაც მონაცემების შეგროვებას დაამთავრებთ, შეიძლება კითხვები იყოს თვითონ როგორც სათაურები, თვითონ კითხვები იყოს ბაზაში. ამიტომ ეს კითხვები თქვენ არაფერში არ გამოგადგებოთ, ჯობია რომ ლაკონურად სათაურები გქონდეთ თვითონ სვეტების დასაწყისში. და აი ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებ ეს როგორ შეიძლება რომ ლამაზად გადავიტანოთ ანუ კითხვებიდან თუ სიმბოლოებიდან როგორ შეიძლება რომ ლამაზად მივანიჭოთ სათაურები ჩვენ თითოეულ სვეტს. ამის შემდეგ თარიღებთან დაკავშირებით დაკავშირებით ძალიან ხშირად არის ხოლმე პრობლემა, იმიტომ რომ Excel-ი თვითონ აკონვერტირებს რაღაც უცნაურად რაღაც სიმბოლებს კი არა, რაღაც ციფრებს ირჩევს ხოლმე თვითონ და თუ კი ჩვენ თარიღების ფორმატს სწორად არ გავაკეთებთ, სწორად არ შევურჩევთ, ცოტათი დაგვაბნევს. და ამიტომ ეს არში ძალიან ადვილად კეთდება. უბრალოდ მე იმიტომ გადაწყვიტე დღეს მე მომეტანა, რომ ერთ-ერთი ფეკიჯია, რომელიც აუცილებლად უნდა გაუშვათ არში, რომ ეს თარიღები სწორად და ლამაზად დაგვილაგოს. შემდეგი აუცილებლად ვისაუბრებ ამ გამოტოვებულ მონაცემებზე, ამის კოდსაც გაჩვენებთ და შემდეგ როგორ უნდა ამოვიღოთ ბინძური მონაცემები, რომლებიც კუთა ჩვენს მონაცემებში მონაცემს უბრალოდ გვიბინძურებენ და არ წარმოადგენ ღირებულს. ხო, აი ეს ძალიან საინტერესო სქემა. ეს ხშირად აჩვენებთ, თუ კი კლიენტებთან იქნებით, თუ კი
არ ვიცი თუ გეთქვენს მენეჯერებთან იქნებით, ვინც არ უნდა იყოს, არ ქონდეთ იმის ილუზია, რომ რაღაცას გააკეთებთ სწრაფად, რაღაცას გააკეთებთ იაფად და რაღაცას ის გამოვა კარგი. ყოველთვის აი შეთხოვნა ორი საერთოდ არ არსებობს, ну თუ კი სამივე ერთად არ არსებობს, თუ იმდა კარგი და სწრაფი იქნება. Тотати усторе. Гиндат яфи да чкари эс зла карги ар икнема. Гиндат карги да яфи, машин эс нела мохтеба, страфот мохтеба. Могот полностью айрчет холме а 2 ам самидан да ауцилеблат эс сачунат холме клиентებს რო 3 ერთად არ არსებს. А ეხლა მოდი გადავალ арзе და მოკოდ პროგრამას გავაზიარებ. А мне мгони хедаут. Презентация chance suggest. А, карги, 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 тем, რომ ეხლა ხედავთ. ეხლა ხედავთ? კი, ჩანს. აა, კარგით, მე როგორც დაგკვირდით, აი ამ სკრიპტებს ყველაფერს გამოგვიგზავნით. აა და ეხლა უბრალოდ გაჩვენებთ მე რასაც რა აუ შეიძლება ცოტა რთულია ეს რა ინტერაქციულად, მაგრამ როგორც დაგკვირდით, ამ სკრიპტებს გამოგიგზავნით, აქ რთული არაფერი არ იქნება და ეხლა უბრალოდ ალბათ დაახლო შემდეგი 10 წუთი იმას გაჩვენებთ, როგორ რა რას ემსახურება, რომელი კოდი რას ემსახურება. რა თქმა უნდა, სკრიპტებს გამოგიგზავნით კიდევ ერთხელ და რა თქმა უნდა, კითხვებს თუ მომწერთ მეილზე, ყველაფერს და გიპასუხებთ. მოკლედ. პირველ რიგში, როგორც თქვი, აუცილებელია, რომ კარგი, ჩვენს მონაცემს, ხო, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ სანამ დავიწყებთ კოდების გარჩევას, აი ეს ყურადღება მიაქციოთ, რა პაკეტები უნდა გქონდეს გაშვებული არში. თუ კი თქვენ ხართ სრულიად დამწყები, მაინც თქვენ ყველაფერს გასაგები იქნება ეს, მაინც გასაგები იქნება თქვენთვის. ასევე არის ცოტათი არ არის პოპულარული პროგრამა, არ ვიცი რატომ. Python-ი უფრო Python-ი უფრო პოპულარულია, არ ვიცი რატომ. მაშინ როცა არის უფასო, მაგრამ ერთადერთი მე როცა ვსწავლობდი უნივერსიტეტში 2017 წელს, მაშინ არის ინტერფეისი, იყო საშინელება. ძალიან არა მეგობრული იყო მომხმარებლებისთვის და შეიძლება ამიტომაც ვერ გახდა პოპულარული, მაგრამ ეხლანდელი არის ფრენტ ინტერფეისი, ეს ვერსია არის არაჩვეულებრივი, ძალიან კადვილად, ძალიან ინტუიციურია, ძალიან ადვილად შეიძლება ნავიგაცია და რა ვიცი, გირჩევთ რომ გამოიყენოთ, არაფერი გაუგებარი არ იქნება, არის უამრავი კურსი, რომელიც შეგიძლიათ გაიაროთ და на просто мы შესავალი კურსები არის, რომელიც შეიძლება გაიაროთ და თავის ადვილად თანდათან დაიწყოთ და მიხვდეთ როგორ მუშაობს ეს პროგრამა. მაგრამ არის ძალიან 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 გაუმჯობესებული ამ ბოლო ორ წელში, სრულიად შეცვლილია და ძალიან გალამაზებული და გაუმჯობესებულია, ძალიან მომხმარებლისთვის სასიამოვნოა. აი ახლა პირველ რიგში რა პაკეჯებიც დაგჭირდება, აუცილებელია რომ Excel-ის
ფორმატს კითხულობდეს ჩვენი Excel-ის ფორმატი წავიკითხოთ, მოკლედ ეს package-ი გავუშვათ. ან თუ კი CSS-ვე გაქვთ, CSS-ვე შეგვიძლია CSS-საც ამ package-საც გაშვება ჭირდება, იმისთვის რომ წაიკითხოს. აუცილებელია რომ აი დღევანდელი სამუშაოებისთვის დაგჭირდებათ Tidyverse-ი გაუშვათ, ეს და შემდეგ თვითონ ბიბლიოთეკაც ამ Tidyverse-ის ბიბლიოთეკაც გაქონდეთ გაშვებული. Plotly დაგჭირდება და Zoo. და gplot ის თვითონ, მაგრამ ანუ Zoo ძალიან მნიშვნელოვანია და გაჩვენებთ უკვე ეტაპებში, როგორ უნდა რა მომენტში დაგჭირდება ჩვენი Zoo. Первый рикше დავიწყოთ იმით, რომ ავტვირთოთ მონაცემები. მონაცემების ატვირთვა შეგიძლიათ რომ შეგიძლიათ რა თქმა უნდა დოსიე დააკავშიროთ, ფოლდერი დააკავშიროთ მართან და აი ამ კოდის გაშვებით. თავისით აიტვირთება, მაგრამ ასევე ძალიან კარგად გააკეთეს ამ ბოლო წლებში და აი მაგალითად ახედან შეგიძლიათ import data-სად და მე Excel-ი მომამზადე დღეისთვის, მაგრამ შეგიძლიათ როგორც ხალხ ძალიან ბევრი სხვადასხვა ფორმატით შეგიძლიათ გამოიტანოთ მონაცემები R-ში სამუშაოდ. ეს აქ რთული არაფერია. პირდაპირ გადავდივართ ჩვენს კომპიუტერში. და როგორც ის ჩვენი კომპიუტერში, მაგალითად მე დესკტოპზე შევინახე დღევანდელი პრეზენტაცია. Презентаციის მოცემები და აი Excel-ის ფაილს მოვტა. Могут როგორც ხედავთ 41 ჩანაწერია ჩემს ფაილში. Да, აი ამ მონაცემებზე ვისაუბრებ. ამ მონაცემებზე გავაკეთეთ манипуляციებს დღეს რა манипуляციებსაც გასწავლით. Авирჩიე სულ 10 მონაცემი, 10 სათაური მაქვს. Да, სულ არის 40 მონაცემი ჩემს 240 ინდივიდუალური მონაცემი ჩემს ბაზაში. აქ ერთ კარგ შევას მოგცემთ, Ctrl L-ი შეგიძლიათ გაწმინდოთ ის კონსოლი, რომელიც თვითონ კოდებს გაჩვენებს. და ცოტათი გასუფთავდება ხოლმე. მოკლედ, ეს არის ჩვენი მონაცემები, რომელზეც დღეს ვისაუბრებ. და ისევ დავბრუნდები ნაწილში. პირველი რაც რაზეც მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის ჩვენს თაფავს. მაგალითად, აქ როგორც ხედავ, არის ზოგიერთი სახელი აქვს. აქ როგორც ხედავთ, არის კითხვები. თანსეს კითხვები ფრანგულად იყო. და მე შევარჩიე საურები, შედარებით მარტივად და ინგლისურად, ხო, მას გავუშვებ ინგლისურად და თქვენ საკონდა ეს უნდა ყურავს. მოკლედ, რა ბაზაზეც არ უნდა ხდეთ, რა ბაზაზეც არ უნდა მუშაობდეთ, ხელა დარქმევა გვიგდებათ. ესეს შეგიძლიათ ჩაწეროთ names, შემდეგ თქვენი ბაზის სახელი და აი ეს შესაბამება სვეტის ნომერს. სვეტის ნომრის შემდეგ უკვე ჩაწერთ რა სახელი გინდათ რომ მიანიჭოს ამ სვეტს ჩვენმა პროგრამამ. მოკლედ,
მე თუ ახლა გადავალ ჩემს ბაზაში და პირველ სვეტს ვფია რესპონდენტ, ესე იგი ჩემმა კოდმა კარგად იმუშავა. Და მართლაც ასეა, პირველ ვფია რესპონდენტი, შემდეგ ვფია თარიღი და თითქოს ყველაფერი ვიგზია, მაგრამ მე ასე არ მინდოდა ეს მონაცემები. Კაცრომით. Da I was in Araba, I met Roga Pasplo, I can't remember socially. But how did I tell them to tell Excel files? Ленгарки. Хвалго ის მოგწვეს მინდოდა. Моклет, როგორც ხედავთ, სათაურები არის უკეთო ცნაური და ამისთვის რომ ეს სათაურები გადავარქოთ, ამისთვის აი ამ კოდებს ვიყენებ. Да, ახლა თუ გადავალ ჩემს ბაზაში, კი, ყველაფერი რიგზია. Моклет, სახელები შევცვალე, სახელები შევცვალოთ. შემდეგი რაც მინდა ვისაუბრო ეს არის რეფორმა იყო ესეც საინტერესოა ჩემი აზრით აქ როგორც ხედავთ თარიღში მაქვს ეს უკვე შეცვლილია
აქ მხოლოდ 4-4 ციფრა მონაცემი ეწერა და აქ ყურადღებით იყავით თუ შეიძლება თუ საჭიროა ახაც შევი ჩამნიშნავ ამას IS package და კონდეთ აუცილებლად ასე package აუცილებლად უნდა კონდეთ გაშვებული არში სანამ თარიღის შეცვლას გააკეთებთ ამ package-ის გარეშე გექნებათ ერორი და თვითონაც ნერვად მოგეშლავთ ამ ხელით რა უნდა პროგრამას მოკლედ აუცილებლად გაუშვით ეს package ეს არის zoo და ამ ზუს დაინსტალირების შემდეგ გავაკეთოთ მოდი ჯერჯერობით როგორ გამოყურება ჩვენი მონაცემი. STR-ი კარგ პირველ რიგში STR-ს გავუშვათ, რომელიც გუჩვენებს რა ტიპის მონაცემები გვაქვს და როგორ შეგვდოთ თარიღი წერია უცნაურად. ზოგს და თანაც თუ ხედავთ ტექსტად აღიქვამს აიქ ტექსტად აღიქვამს და ასევე ბოლოს სვეტში რიცხვითი მონაცემები უნდა მქონდეს და აღქმულია როგორც ტექსტი. იმიტომ რომ ვიღაცამ გონჩოლიქსო კი აი რიცხვის ნაცვლად შეყვანილი აქვს სიტყვით რომ არის ამოფი გავაკეთეთ თავს თარიღისთვის უნდა გამოვიყენოთ IS კოდი თარიღის შესაძლოა უბრალოდ თარიღის დასაფორმატირებლად გავაკეთეთი და ეს თარიღის ეს ფორმატი რომელიც არის Excel-ისთვის არ ვიცი საიდან მოდის ისტორია ნამდვილად არ ვიცი საიდან მოდის მაგრამ ეს 1899-1290 არის Excel-ის ორიგინალი ფორმატი და ამ კოდს თუ გავუშვებთ თქვენ ახავთ რომ მონაცემები გახდება ზუსტად ამ ფორმატში ეს Excel-ის ორიგინალი ფორმატია ჯერ წელი იწერება შემდეგ თვე და ბოლოს თარიღი control enter და მეუბნება რომ ყველაფერი კარგად არის და შეცვალა ჩემი თარიღები. და როგორც ხედავ, მართლაც შეცვლილია და საათი გვერდით საათი ჩანდა, საათი აღარ ჩანს. ამის გარდა მაგალითად აქ ჩვენ გვქონდა მონაცემები რომლებიც იყო შეცდომით შეყვანილი 2019-ის ნაცვლად იყო შეყვანილი 2009 რაც არ იყო არ შესაძლებელია რეალობას იმიტომ რომ თვითონ ეს არის მონაცემები job dating-იდან და ამ ეს job dating-ი იყო მხოლოდ ერთი დღე და ჩვენ ქონდა არა რაღაცა ერთი კვირის განმავლობაში იყო მე მგონი და ჩვენ ქონდა რაღაც მონაცემები რომლებიც ხო ერთი კვირის განმავლობაში იყო და ჩვენ ქონდა მონაცემები რომლებიც საერთოდ არ შეესაბამებოდა ამ თარიღს ახლა აი ეს რომ თავიდან აიხსნოთ მე ასაუბრეთ ძალიან კარგი ფუნქცია რომელსაც მოსაძებნელი ბავშვებს ის მიუთითებს რომ აი ამ თარიღზე მონაცემები თანხმობული უნდა იყოს მონაცემები. ჩვენ მაგალითად არ გვინდოდა რომ აპრილის გარდა სხვა მონაცემებიც ყოფილიყო და ის 2009 რომ ეწერა, აი ეს მონაცემები უბრალოდ ჩავანაცვლეთ, შევცვალეთ, იმიტომ რომ ადვილად მისახვედრი იყო, რომ იქ იყო უბრალოდ შეცდომა და ის ნამდვილად ანუ თვითონ შეყვანაში იყო შეცდომა და იქ ადგილი არ ჰქონდა მონაცემთა რომლებიც 2009 წელს იყო ჩაწერილი. ამიტომ ეს კოდიც თავთან რომ საინტერესო იქნებოდა და ამითი თავიდან ავიშროთ იმას რომ გქონდეს ბაზაში გქონდეს ისეთი მონაცემები რომლებიც შეცდომით და ანალიზის დროს შეცდომაში შეგვიყვანს ეს
Rauci, čem je zvět sačíruva, tarihov ten tak, როგორც ესე მონაცემების ანალიზს როცა მონაცემების ანალიზს როცა ვაკეთებთ ხოლმე, საინტერესო кейსია ვადარებთ ხოლმე ორ სხვადასხვა მონაცემებს ერთმანეთს, რომლებიც სხვადასხვა დროს არის შეყვანილი. ამიტომ ამ დროს მნიშვნელობა აქვს, ამ დრო მნიშვნელოვანია. Და ეს კოდის შავთვა ას მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თარიღს მნიშვნელობა აქვს. Შემდეგი, რომელსაც ამას დავა. Შემდეგი, რაც მინდა ვისაუბრო, არის აი ეს გამოტოვებული მონაცემები შეიძლება გქონდეს და გამოტოვებული მონაცემები თვითონ ერთი შეხედვითაც ეს ძალიან პატარა ბაზაა, რა თქმა უნდა, მე ძალიან გავამარტივე, მაგრამ როგორც ხედავთ, აი აქ გვაქვს გამოტოვებული მონაცემები და ამ გამოტოვებული მონაცემების ჯერჯერო პირველ რიგში აუცილებელია, რომ იდენტიფიკაცია მოახდინოთ, სად არის ეს ჩვენი გამოტოვებული მონაცემები, ამიტომ აი ეს კოდი დაგვეხმარება. ეს კოდი გაუშვათ და ამ კოდის გაშვების შემდეგ აქ როგორც ხედავთ არის რამდენიმე ფოლმაცემი ნიშნავს, რომ იმ პირველ სვეტში გვაქვს არასწორი მონაცემები. ან ალტერნატიული ვერსია შეიძლება იყოს, რომ სამერი გავაკეთოთ და ამ კოდის გაშვების შემდეგ უკვე ყველა მონაცემის გამოგვიჩენს რა ტიპის მონაცემებია და სად გვაქვს, სად როგორი მონაცემი გვაქვს, აი ამის შეჯამებას გვიკეთებს. ესეც საჭირო ფუნქცია, ასეც საჭირო კოდია და შემდეგ უკვე თუ კი თქვენ გადაწყვეტთ და რა თქმა უნდა ეს შეთანხმებული უნდა იყოს ვისთან ერთად მუშაობთ, შეგიძლიათ ეს მონაცემები ჩაანაცვლოთ ნული მონაცემებით. Magadat nuli monatsemebit chava mashin chven magadat nuli monatsemebit chava natsvat ფორმატი ამოსულს მომგონი. Да, было საკითხი, რაც მინდა და მესაუბრა. ეს არის ამოშლა ამ მონაცემების, ანუ არასასრული მონაცემების ამოშლა. პირველ რიგში ისევ STR-ი უნდა გავუშვათ. ერთი წამით აქ მინდა და ასევე მეთქვა, რომ STR-ის დროს ჩვენ ნახავთ, რომ ბოლო მონაცემები, რომელიც არის კმაყოფილება, არის მხოლოდ რიცხვები. უფრო სწორად არის რიცხვები, მაგრამ ის აღიქვამს ტექსტად, რადგანაც ჩვენ აქ ჰქონდა ცოტა უცნაური აი ესეთი შენატანები. ამისათვის, იმისათვის რომ გადავაკონვერტიროთ ეს ჩვენი მონაცემები და გავხადოთ ციფრული, აი ეს კოდი უნდა გავუშვათ. ოკეი. На მეუბნება რომ როდესაც დააკონვერტირა ზოგიერთი relevant amit miania NA da ekhla mi tu gadaval ak da vinakhav rom tekst qola is tsipuli da betqonsembis nasa shoqanili aris n tsams posh da uqede dolmats am tsipos kho amasan dakavshirt amas mai metodsits gadaqvalt ანუ მონაცემების ამოღება. აუცილებელია გქონდეთ თანხმობა თვითონ ბიზნესის წარმომადგენელთან ამ მონაცემებს, რომლებსაც თვლით რომ არ არის რელევანტურია, საერთოდ ამოშლით
და დაივიწყებთ ამ მონაცემებს თუ გვინდათ რომ შეანაცვლოთ რაღაც სხვა მონაცემებით. ეს ცოტათი ხანგრძლივი იყო ამისი ახსნა. მაგალითად შესაძლებელია რომ გააკეთოთ პროგნოზი. ძალიან მარტივი მაგალითი რომ თქვათ ამისი, თუ კი არის თუ კი გვაქვს იმეილები მაგალითად და ვხედავთ რომ ამ იმეილში არის სახელი და გვარი, ამ იმეილი შეიცავს სახელს და გვარს, ამითი შეგვიძლია გავაკეთოთ იმისი პროგნოზი, ამ ადამიანის სახელი რა იქნებოდა და გვარი რა იქნებოდა, მაგრამ თუ კი ამის საშუალებას არ გვაძლევს რაღაც მონაცემი, რომ სხვა მონაცემის პროგნოზი გავაკეთოთ, ასეთ შემთხვევაში უნდა გქონდეს რასაკვირველი, უნდა ვისაუბროთ ბიზნესთან, როგორ მოვექცევით ასეთ მონაცემებს. აქაც ყურადღებით იყავით ხოლმე. მაგრამ თუ კი, მოკლედ, ეს კოდი, რომელიც მე შევარჩიე დღევანდელი პრეზენტაციისთვის, როგორ უნდა გადავაკეთოთ ტექსტური მონაცემები, ხარისხობრივი მონაცემები და თემისთვის, რომ შემდეგ გავასუფთავოთ ეს ჩვენი ბაზა, აი ამ პირველ რიგში ამ კოდს გამოვიყენებთ, რომ გქონდეს ციფრული მონაცემები. ამის შემდეგ უკვე ჩვენი STR ფუნქცია დაგვეხმარება იმაში, რომ კიდევ ერთხელ შევხედოთ, როგორ გამოიყურება ჩვენი მონაცემები. ახლა როგორ ხედავთ, აი ეს ბოლო სვეტი გახდა ციფრული. Da, mit wo gamu wir eine paar Funktions. Ist momentens. Qualas menjebs NA nishnalobas, chems bazashi, iset monatsams, romlebits romlebits arian aratsipruli, am chems svetshi, qualas menjebs NA nishnalobas. ამის შემდეგ მეოთხე ეტაპი იქნება, რომ აი ეს მონაცემები, რომლებიც არ არიან ციფრული, ანუ NA აქვთ, NA სტატუსი აქვთ, ამის ამობა და აი ამ კოდის დახმარებით შეგვიძლია ამოვიღოთ ეს მონაცემები ამ ბაზიდან და ვიკოდოთ და შევეცდოთ 22 და ინდივიდუალური მონაცემები დამოჩა ჩვენს 9 სვეტში. ახლა ამას დავამახსოვრებ. Да, кому вам данная презентация сполз. Мне когда уже дизмазлова. Кითხები ხომ არავის აქვს, რაც შეიძლება დავშოთ ამ ტავზე დაიშვას თუ არა და მასალას მიიღებთ მეილზე, როგორც ანა თქვა და თუ რაღაც ისეთი იქნება შეგიძლიათ მეილზეც მოიწეროთ, მოგწეროთ არლეიდისაც და ანასთანაც შეგიძლიათ კითხვა გაგზავნოთ. შეგიძლიათ მეილზე მომწეროთ, შეგიძლიათ დავუმატოთ LinkedIn-ზე, იქაც გამომიზომოთ კითხვები. დიდი სიამოვნებით. მე ცოტათი უკმაყოფილო დავრჩი, იმიტომ რომ ცოტათი უცნაურია. ესეთ პრეზენტაციას პირველად ვაკეთებ ონლაინ. და ცოტათი უცნაურია.
როცა ვერ ხედავ ადამიანების სახეებს, როგორ რეაგირებენ, ან ვინოსის გასაგები იყო თან აუდიტორიაში, ხო, ყველა ერთნაირ დონეზე არ არის რაღაცა კითხვა დაკავშირებით და ძალიან ბოდიშს ვიხდი თუ ისეთი არ იყო, როგორც როგორ მოლოდინიც ჰქონდათ. Magram da damartsmnat zalyan znelia rotsa adamianebs sakhs vor uqurat ese pirdapir laparako. Ho zalyan sasiauno tu zaintereso iqo. Da didi imedi maqts rom kidev mekneba sashualeba rom gavaketos fitchi. Ise ana memitoda mekitkha. Magalitsat idea tu mekneba me shemizlia moizero kholme ragat zainteresso. Ekhan am sakitsan dakavshirobit me inspiratsia ekedan mkonda rogorc gitkharit rom chven mkonda am mnotsemtaba bazebis gasuptavebaze rotsa itsma kholme saubars. Ekhlosan vitsega gamakebina partna rogorc tva titon baza zalyan martevi iqo rogorc khedavt mitomro tavida memushavi amatsze, magram ai realuri monatsemebi თუ გვინდა რომ გავაკეთოთ მარტო ერთი კოდი რომ იქ კარგად ერთი კოდი რომ განვიხილოთ, ამაზე შეიძლება ერთი 20 წუთიანი პრეზენტაცია გააკეთო. Და თანაც ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე აი რაღაცა ორიგინალური შემთხვევა რო გვაქვს, მინდა ხოლმე რომ აი ეს ვიღაცას რომ გაუზიარო რა საინტერესო იქნებოდა. შემიძლია ესეთი ანუ შემოთავაზება გავაკეთო ხოლმე მაგას და ამ საკითხს. ხო, ძალიან კარგი. დავკავშირეთ აუცილებლად და განვიხილოთ, შემდეგ ერთობლივად შემოვყალიბ და ზუსტად რა ფორმით და როგორ. აა, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ჯერჯერობით ონლაინ რეჟიმში გვიწევს საქმიანობა, ყოველთვის უბრალოდ სხვანაირად ფიზიკურად არ გამოდის. კი, კი, შეუძლებელია ამ თემსოფლიოში ესეა. აა და სამწუხაროდ საქართველოში არ არის კაი მდგომარეობა მაინც და მაინც და რა ვიცი როგორ იქნებით, არ ვიცი. აა და კი, კი, რა თქმა უნდა, ესეც შეიძლება. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ეხლა ტერმინებსაც მე ვეძებდი, სანამ მომამზადე პრეზენტაცია, ტერმინებიც ცოტა მწირია საქართველოში, ანუ ქართულად ინტერნეტში თითქმის ალბათ შეიძლება სახელმძღვანელობი, კი, შეიძლება სახელმძღვანელობი უნივერსიტეტის დონეზე არის, მაგრამ აი რა ვიცი, მე მაგალითად დიდი სამონებით ვითანამშრომლებდი ასევე ადამიანთან, თუ კი რომ თუ კი ვინმე დაინტერესებული იქნება, რომ სკოლის პროგრამაში შეიტანონ გამოყენებითი მათემატიკა. აა და რა ვიცი, ცოტათი ჩვენ ცოტა, ანუ თვითონ საზოგადოება მსოფლიოში ჩამორჩება იმას, რაც მიღწევ ტექნოლოგიური მიღწევებიც არსებობს, მაგრამ საქართველოში ცოტა უფრო ცუდად ვართ კიდე მგონია. Да. Экре намдуот. Ра ვიცი, დიდი სიამოვნებით. თანაც ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ ქვეყნებს, რომლებიც მათ რომელსაც დაახლოებით ჩვენაირი ბექგრაუნდი აქვს და მაგალითად უკრაინელებმა შვენივად დაიკავეს ბაზარი და ძალიან ბევრი ფრილანსერი მუშაობს ევროპულ კომპანიებში, ისე რომ არტოვებენ თავის ქვეყნის ტერიტორიას. ქართველებიც კი მუშაობენ, მე როგორც ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მასიურად არ არის და ეს ძალიან მაწუხებს, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს მუშაობა, თუ კი დავალებები გვაქვს, გვიყვარს დავალებების გაკეთება და ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ამ ხო, მოკლედ მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფორმაციაც გავაზიაროთ დაინტერესებულ ადამიანებთან. მე მგონი რომ კი შესაძლოა მომავალში რაღაც ახალი მეგობრებიც განვიხილოთ ერთობლივად. მე მგონი აუდიტორიაც დაინტერესდება. ამ ეტაპზე მაშინ ასოქნათ, გადაუგზავნოთ მონაწილეებს ჩვეულებრივ როგორც და კომუნიკაცია გავაგრძელოთ ჩვენ შემდეგ. აი დიდი სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით. მოკლედ რაიმე ახალი იდეა